Zde bchel se čím se bune. Grata risik nel modulats minisse sahibisse scheiste da dasol safarol safeda shendasa grata ganishuru tamata ganz veligi sastuli davisone shenda momar sarzmulovebits asoebita da sikvarulita grata tsnarame tu shekhar kholo cheshmedi khmedi da kholo shobili dzesheni upali chveni yesu kriste da tsmina suli sheinda moetsamat kholo da shinotsreba da shenda svada satmebi datsvat rame duke duk mas esega svas kholdes mashina da gasere simits iksa mashina kholo da shenda sada შეერთესი სამწო სამწერები ისე შეიძლება დიდებ უკავსახილი შეიძლება მათ შორის საყვარელი ზეც ისე შეიძლება უბრისა ჩვენ ისე იესო ქრისტეს ისე ცხოვს ყოფილის ეს სულ ისე შეიძლება გაიყავ თვალი შენი ამაზე და წალობი და ყური შენ ისე რომ ლოცვა თამათა ხიარ უყავ ისინი საქმე და ხელით ამის რა თად ყოლათ ეს ავიამათნი რათა აღიარონ შენ და თაყვანისენ და დიდებდნენ საღალსა შენს ისე და მაღალსა და გიგალობდნენ მარადის ყოველთა დღე და ცხოვრების ამადისათა გამოეთ ამათაგან ყოველი ბოროტი არაც მინდა სული დამალდა დაბადებული გულთა ამათა გამოეთ ამათაგან ყოველი ბოროტი არაც მინდა სული დამალდა დაბადებული გულთა ამათა სული მაცტურებისა სული უკეთურებისა სული კერცახურებისა და ყოვლის აღიარებისა სული ტყვილისა და ყოვლის არაც მინდებისა რომელი იქნების მოზღრებით ეშმაკისათა და დახავ ესინი ცხოვრების ღირს მეტყვილისა წვინის სამწყოს ქისე შეინსა ასოთ პადიოსნად ეგლესიისა შეინსა ძედამკვიდრად სასწრაფველისა შეინსა რათა მსგავსად ცნება და შენთან მოქალაქეობდნენ და დაიცონ ბეჭედი აუტეხელა და დაიმარხონ სამოსილი შეუგინებლად და მიემთხვიონ საადრესა ცხოვრებასა სუფევასა წმინდა და შენთან საშურები ეშმებისაგან დაბოლოთან საქმეთა მისდაგან დაბოლოთან საკუთა მისდაგან დაბოლოთან ანგელოსთა მისდაგან დაბოლოთან სიბილძეთა მისდაგან განვეშორები თქვით განვეშორები განვეშორები ეშმაკისაგან და ყოველთა საქმეთა მისდაგან და ყოველთა მსახურთა მისდაგან და ყოველთა ანგელოსთა მისდაგან და ყოველთა სიბილწეთა მისდაგან განვეშორები განვეშორები ეშმაკისაგან და ყოველთა საქმეთა მისდაგან და ყოველთა მსახურთა მისდაგან და ყოველთა ანგელოსთა მისდაგან და ყოველთა სიბილწეთა მისდაგან განვეშორები განაგდებ სატანასა განვაგდებ განაგდებ სატანასა განაგდებ სატანასა ახლა შეберეთ სამჯერ და შენერწმეთ თუ ეშმაკს თუ ეშმაკს თუ ეშმაკს სამჯერ და წმინდა თუ ეშმაკს თუ ეშმაკს შემოვუმთ ახლა გეთქე შეუდგებით ქრისტესა შეუდგებით შეუდგებით ქრისტესა შეუდგებით ქრისტესა Так сам ки. Так. Так сигивит от себе упеда верти. Так. Эфи вети мала улица глобини шеупени цара пегалиса. Кинута олда дара кинута. Да ерти мвали лесу кисе земти са полшоми мамисагат. Шобили уцинарес полта саукулета. Гатели хатрисаган верти чешмарти писаган чешмаритиса. შობილი და არაქმილი თანაასი მომისა რომისაგან ყოველივე შეიძლება რომელიც ჩვენთვის და კაცთვის გარდამოხდა ზეცი და ხორცი შეიძლება სულისაგან წინისა და მარიამისა გავწვისა განკაცნა დაჯვარს ეცო ჩვენთვის პომპეისა პილატეზე გაიმნო და ეხლო და აღდგა მესამე დღესა მსგავსად წერილისა გამაღლა ზეცა და მშრომარი არს მარჯვენით მამისა და ყოველად მომავალი არს დიდების გაჟა ცხოვდა და მტარდა რომისა სუფებისა არ არს დასასრულ გასული წმინდა უყალი და ცხოვს ყოფილი რომელი მამისაგან გამომავალს მამისათანაც ისეთანა დაბასიცებების და დიდების რომელი იყოდა წინასწარმეტყველთა მიერ ერთი წმინდა კათოლიკე და სამოციქულო ეკლესია აღვიარებელ სანათლის ღება სამოსადეულად ცოდვათა მოვილი აღდგომა სამკვეთი და ცხოვრება სამერვისა მისე საუბრისასა ამინ ამინ შეძგომილ ხარ ქრისტესა დაღვანისცემთ მას დაღვანისცემ მამასა და ძისა და წმინდა სულსა სამებასა ერთსარცებასა გამოყოფელსა უთხევარს მეტი რომელსაც ებას ყოველთა კაცსა ცხოვრება აწყებს
Ლარიან საქმენი შენიდა, ვერ ვიშებს ლებერას მადლის მიცება საგულებად და შენთან. Ვერცე და ყოველ ძინავდა შეიმუსრით ნიშნ და საცაუთე ჯვარისა და ყოველ ძინავდა ბრძალი. შეიმუსრით ნიშნ და საცაუთე ჯვარისა და ყოველ ძინავდა ბრძალი. იცხებს ეცე სიხარულის ეცე სახელი. Ой, მე რა ხახი და როლი. რაღელი და მამისა და ამის. გაძისა და გაძვირისა სულისა და ამი. საგულებისა. საგულნებლად სულთა და ხორცთა. მიშა სულა საგულებისა საგულნებლად სულთა და ხორცთა. ეცე სიხარულის ეცე. აი, ევალი ფიშა, საგენი ფიშა. მარჯანი. ამი. ბურა ფიშა. გიორგი, ა? გიორგი და მამისა და ამი. ამინ, ამინ. გაძისა და ამინ. გაძისა სულისა და ამინ. ამბავ, ამბავ. გენ ამას რამე თუ მოწყალე და კაცთ მოყარე ღმერთი ხარ და შენ ნება საუბრენ მამისა და ძისა და ძმის სულისა აწდამარად ის დაუგუნითი უგულისამდე ამინ ამინ ახლა გადაიწერეთ სულგან ბიჭვარი აი ეს სამი დიდი ერთად უნდა ყოფილიყოს ეს სამი დიდი ეს სამი დიდი რას ნიშნავს ახლა მამა ძე და სული წმინდა სამება ეს ორი დიდი იესო ქრისტეს ღვთაებრივი ბუნება და კაცობრივი ბუნება იესო ქრისტე როგორც ღმერთი და როგორც ადამიანი აი ესე პირდაპირ მარჯვნიდან მარცხნივ.
რომელმან თვისიდანები და იორდანეში ნადელს იყო ქრისტემან ჭეშმარიტმან ღმერთმან ჩვენმან მეუღები და მოოზუსებისა და ძლიერები და ბადიოსებისა და ცხოვრობისა ჯვარისა და წმინდა და მოლოდიებულ თავოსინდუნა წმინდა და მოციქუნდა სტორისა კალყუნისა ჟუსიდა წმინისა დიდი სამოძამისა ძლევა შემოსილისა და საგლუნამაკვილისა გიორგისა და წმინდათა და მართალთა მშობელთა ღვთისა და იოაკიმ და ანასითა და ყოველთა წმინდანთა შეგვიწყალეს და გაცხონეს ჩვენ ვიდარცა სახიერას და კაცმოყვარე ამენ ღვთმა დაგლოცო და გაგაძლიეროთ ღვთი იყოს ჩვენი ბაროლი და რავწველი მოგილოცავთ გაქრისტიანებას ღვთმა გაგაძლიეროთ სოთელთა ცხოვრება რომელთა გამდიდრები მე ვარ ყველა გულწამს რამე ჩვენი არქიტექტურა ჩვენი ფორცი ჩვენი წესი არსი პატიოსანი სისხლი შენ შენ უკვე გევედრები შემიწალე მე და შემიდე შეწოდებანი ჩემი ნებსიტინდა უნებლი სიტყვი და საქმე მეცნიერები და უმეცრები და ღირსყავ მე დაურჯელა ზიარება უცნელთა საიდუმლო და შენთა მოსატევებელა ცოდვათა ცხოვრება ცალუკუნო და სერობასა საიდუმლოსა შენსასა დღეს ზეო ხრისაო ზიარება შენი წყნარე რათა არა მტერთა შენთა უკრა საიდუმლო შენ არცა ამ ბორს გიყოვითა არცა იუდა არამედ ვითა არცა ვასაკია გიარებ შენ მომიხსენე მე უფალო სასუფეველსა შენს რათა არა სასჯელად გინა დასასჯელად მექნას მე ზიარება წმინდათა შენთა საიდუმლოთა არამედ საკურნებელად სულისა და ხორცთა ამინ Thank you.
ქართველთა განმანათლებელისათვის. Წმინდისა დიდისა მოწამისა ძლევაშემოსილისა საკვირველთმოქმედისა გიორგისა. Წმინდათა მამათა ჩვენთა, ვასილი დიდისა, გრიგორი ღვთისმეტყველისა და იოანე უფროპირისათა და მამისა ჩვენისა ნიკოლაოს მირონლუკის მთავარეპისკოპოსისა და საკვირველთმოქმედისა. Წმინდისა პანკრატისა და წმინდისა დიდისა მოწამისა ნიკიფორესი, რომელთაც ახსენებას აღვასრულებ ჩვენ დღეს, წმინდათა და მართალთა მშობელთა ღვთისათა იოაკიმ და ანასითა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალდეს და გვაცხოვნეს ჩვენ, ვითარცა სახიერ ხარ და რაც მოხვარე. მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ჩვენთან არს ღმერთ. დღევანდელ კვირას ეწოდება ხორციელი კვირიაკე და დღეს მართლმადიდებელი ეკლესია ახსენებს იესო ქრისტეს მეორედ მოსვლას. მათეს სახარებაში უფალი ჩვენი იესო ქრისტე ამბობს, რომ როგორც ელვა სჩანს აღმოსავლეთიდან დასავლეთამდე, ისე იქნება მეორედ მოსვლა, ბრწყინვალებით მოსვლა. როგორც ნოეს დროს არავინ არ ელოდებოდა, რომ იქნებოდა წყლით წარწყმენა, აი ისევე იქნება მეორე მოსვლა მოულოდნელი. დღევანდელ სახარებაში იესო ქრისტე ამბობს, როცა მოვა ძე კაცისა, ესე იგი თვით იესო ქრისტე, ხალხს გაჰყოფს ორად, როგორც მწყემს იჰყოფს ცხვართა და თხათა, და ცხვართა დააყენებს მარჯვენით და ეტყვის მას: მოვედით კურთხეულნო მამისა ჩემისანო და დაიმკვიდრეთ დამზადებული თქვენთვის სასუფეველი და საბამიდგან სოფლისა. ესე იგი ლოცავს და ამბობს იესო ქრისტე, რომ სასუფეველი ღვთისა მათთვის მომზადებულია ჯერ კიდევ დასაბამიდგან სოფლისა. რატომ? იმიტომ, რამე თუ მშიოდა და მეცით მეჭამადი, წყუროდა და მას უთმე, უცხო ვიყავ და შემიწყნარეთ მე, შიშველ ვიყავ და შემმოსეთ მე, სნეულ ვიყავ და მომხედეთ მე, საპყრობილესა ვიყავ და მოხვედით ჩემდა. და შემდეგ ეს ხალხი მიუგებს: როდის გიხილეთ შენ მშიერი ან მწყურვალი ან უცხო ან საპყრობილესა შინა? და უფალი იესო ქრისტე უპასუხებს მათ: რავდენი უყავთ ერთს ამას სირეთაგანსა მათთა ჩემთასა, იგი მე მიყავთ. ესე იგი, რაც გააკეთეთ თქვენ სიკეთე,
ადამიანების მიმართ ის გააკეთეთ ჩემთვის. აი აქედან კიდევ ერთხელ ჩანს თუ რა არის ადამიანის ცხოვრება, რა დანიშნულება აქვს ადამიანის ცხოვრებას, რა უნდა ვაკეთოთ, რისთვის უნდა მოვემზადოთ. ეს კიდევ ერთხელ ამტკიცებს იმას, რომ მიწიერი ცხოვრება ეს არის მხოლოდ მომზადება იმ დიდი მარადიული ცხოვრებისათვის, სადაც იქნება ადამიანი. ეს კიდევ ერთხელ ამტკიცებს და მეტყველებს იმაზე, რომ ადამიანის ზრუნვა არ უნდა შემოიფარგლოს მხოლოდ მისი ზრუნვით მისთვის, არ უნდა იყოს იგი ჩაკეტილი ეგოისტურ გრძნობებში, არამედ ადამიანს უნდა ჰქონდეს სულიერი თვალი, სულიერი ხედვა, რომ დაინახოს მან გაჭირვება სხვა ადამიანისა და დაეხმაროს მას. და მარცხენით მდგომთა მიმართავს იესო ქრისტე, რომ მე მშიოდა და თქვენ არ მომეწით საჭმელი, მე მწყუროდა და თქვენ არ მასვით, მე ვიტავი საპყრობილესა შინა და თქვენ არ მომხედეთ. ამიტომ დაისაჯნენ და ეუბნება მათ, და წარვიდნენ ესენი სათანადოსა საუკუნესა, ხოლო მართალნი ცხოვრებასა საუკუნოსა. ძალიან ხშირად ჩვენ ფიქრობთ იმაზე, თუ როდის იქნება მეორედ მოსვლა იესო ქრისტეს. როდის არის ეს? ამის შესახებ არიციან ანგელოსთაც. მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ როცა შემცირდება სარწმუნოება, ჭეშმარიტი, როცა შვილი მამასა და დედას აღარ დაინდობს და დედმამას აღარ ეყვარება თავისი შვილები, როცა ძმა ძმას გასწირავს, აი მაშინ იქნება მეორედ მოსვლა. მაგრამ ამის შესახებ არის საოცარი, ამ დროს შესახებ არის საოცარი წინასწარმეტყველება ყოვლა წმინდისა ღვთისმშობლისა. ჯერ კიდევ მე-11 საუკუნეში, როცა დაარსებული იყო და ფრწინავდა ივერიის ათონის მონასტერი, აი იქ იყო წინასწარმეტყველება ყოვლა წმინდისა ღვთისმშობლისა, რომ საქართველო გაფრწყინდება უკანასკნელ ჟამს. ესე იგი იმ დროს, როცა მთელი ქვეყანა დაკარგავს რწმენას და სიყვარულს, დაილევა სიკეთე ადამიანის შინაგან ბუნებაში, აი ამ დროს საქართველო გაფრწყინდება უკანასკნელ ჟამს. და მხოლოდ ამით შეგვიძლია ჩვენ ავხსნათ ის სიტყვები, რომელიც დაგვიტოვა ჩვენმა დიდმა წინაპარმა იოანე ზოსიმემ თავის ნათქვამში, რომელსაც ეწოდება ქებაი და დიდებაი ქართულისა ენისაი, სადაც წერია და დამარხულ არს ენაი ქართული დღემდე
მეორედ მოსვლისა საწამებელად მისცა. და აქვე არის და ესე ენა შემკული და კურთხეული სახელი და უკლისათა დაბალი და დაწუნებული მოელის დღესამად მეორედ მოსვლასა უკლისასა. აი ამ ქართული და ენითა იქნება განსჯა ქვეყნისა. ეს არის კურთხევა ღვთისა. ეს არის ჯილდო ღვთისა იმისათვის, რომ საქართველო შეინარჩუნებს ჭეშმარიტსა სარწმუნოებასა. ამიტომ ყოველი ადამიანის მოვალეობა არის ის, რომ მზად იყოს ამ მეორედ მოსვლისათვის. პირველი საუკუნეებიდან არის დაწესებული, რომ დასავლეთის მხარეს, აი მხარეს, მუდამ იხატებოდა მეორედ მოსვლის ხატი. აი ახლაც ხატვარი ხატავს ამას. ეს არის იმისათვის, რომ როცა ადამიანი მიდის ეკლესიიდან სახლში, იმან უნდა შეხედოს მეორედ მოსვლის ხატს და კიდევ ერთხელ უნდა იფიქროს იმაზე, რა უნდა აკეთოს ამ ქვეყნად, რომ ერთადერთი სიკეთე, რომელიც დარჩება მას, ეს არის ის კეთილი საქმე, რასაც გაუკეთებს მოყვასათვისა. ადამიანს უნდა ებრალებოდეს ადამიანი. უნდა ებრალებოდეს გაჭირვებული ადამიანი. ღმერთმა მოგცეთ ამისი ხედვა. ღმერთმა მოგცეთ დიდი რწმენა, დიდი სიყვარული და თქვენთან ერთად ღმერთმა დალოცოს სრულიად საქართველო.
ვერთმა დაგლოცეთ, კარგაცნიერა. უპირველესად ყოვლისა მე მინდა კიდევ ერთხელ თანაგრძნობა გამოგიცხადოთ იმ დიდი გაჭირვებისათვის, რომელიც თქვენ განიცადეთ. და მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ეკლესია, საქართველოს ეკლესია და მთელი საქართველო თქვენთან არის. ეს არის მთელი საქართველოს გაჭირვება. და განსაცდელია თქვენთვის. მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ჩვენ ყავდა დიდი წინაპრები. ისეთი წინაპრები, რომელთაც ჰქონდა დიდი რწმენა, დიდი სიყვარული, თავდადებული სიყვარული. და ეს რწმენა და ეს სიყვარული უნდა ჰქონდეს ჩვენც. ჩვენ უნდა ვიაროთ იმ გზით, რომლითაც მოვიდა დღემდე ჩვენი წინაპრები. ჩვენ უნდა გვახსოვდეს ის, რომ ურწმუნოებას ღმერთი ჩვენ არ გვაპატიჟებს. ყველაფერი საჭიროა ის, რასაც ასრულებდნენ ჩვენი დიდი წინაპრები. მართალია, ჩამოსახვდით აქ რაიონებში, მარნეულის, ბოლნისის, დმანისის რაიონებში, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ არ დაივიწყეთ თქვენ კუთხეს. სვანეთი არ უნდა დაიკათოს, სვანეთი თქვენ არ უნდა დაკათოს. თქვენ უნდა უპატრონოთ ამ მიწასაც, სადაც თქვენ ჩამოხვედით. და თქვენი თავი ძალიან უჭირს საქართველოს აქ. და ამავე დროს თქვენ უნდა არ დაივიწყოთ და უპატრონოთ იქ თქვენ კურთხესაც. ეს არის კურთხეული მიწა. მე მქონდა ბედნიერება შარშან ზაფხულში მე გახდი სვანეთში. მიუღოცა, მოვიდახულე ის გალოცვილი ხალხი, რომელიც იქ ცხოვრობს. და მე კიდევ ერთხელ დავწმუნდი იმაში, თუ რამდენად ძლიერია ქართველი ადამიანი. მართალია, სვანეთში არ არის მოუქმედი ტაძრები, ეკლესიები. მართალია, თითქმის მთელი ხალხი მოუნათლავია. მაგრამ რწმენა თქვენში დიდია და ღმერთმა უფრო მეტად გააძლიეროს თქვენი რწმენა. მე კიდევ ერთხელ მინდა გამოვთქვა ჩვენი მორწმუნე ერის სახელით, რომ გაჭირვებაში თქვენ არ იქნებ. გაჭირვებაში ჩვენი ერი თქვენ არ დახტოთ. ჩვენ მუდამ თქვენთან ვიქნებ. მე როგორც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მუდამ ვიქნები თქვენი ხატრება. ღმერთმა დაგლოცავ, გაგაძლიეროთ. მე ყველას ულოცავ ამ დიდი ნათლის ღმის მიღებას, ნათლობას. სულ დალოცვილი იყავი და ღმერთმა დალოცოს ის ხალხიც, ის ქართველები, რომელიც დარჩენ იქ. და ახლა მე მინდა, რომ თქვენთან ერთად ვისადილოთ. ერთად მომზადებულია სადილი თქვენთვის და მეც დიდი სურვილით ნამსრო ვიყო თქვენთან ერთად. მე დარწმუნებული ვარ, რომ ხშირი სტუმრები იქნებით სიონის. სიონი არის ის კურთხეული ტაძარი, სადაც მოუყრია მუხლი ყველა ქართველ დიდებულს, ქართველ მეფეებს, პატრიარქებს. ეს არის ის წმინდა ტაძარი, სადაც ინახება ჯვარი ვაზისა,
რომელიც მოიტანა მეოთხე საუკუნეში წმინდა ნინო. ეს არის ის ჯვარი, რომელიც მისცა წმინდა ნინოს ყოვლა წმინდა ღვთისმშობელმა დედამ. აი ამ ჯვარის ძალა გაგაძლიეროთ თქვენთან დაკავშირებით. მე მინდა, რომ ჩვენ თქვენ ქართული კალენდრები, აი რომ იცოდეთ თქვენ რომელი დღესასწაული როდის არის. ამგელაზე მივით შვილები ყავ, ერთმა გაგიზარდა და კიდევ მრავალი მოგცა. აი ერთი ოჯახი გამიწერა. ქრისტე ღმერთო აკურთხეს აჟიმენ და სასმელი მონთა და მხევალთა მაჩენ ტრავი წმიდა ხარ ყოვლადვე აც და მარადისაკმოითი უკუნისამდე.
არავითარი შემოსევა, არავითარი ბატონობა ვინმესი არ განუცდია. აი სვანეთი, სამაყი სვანეთი დროს დაგვენგრა. დაგვენგრა სტიქიისგან, რა თქმა უნდა, და არავინმე ერთგილონებს არ. დიდი მადლობელი ვართ ჩვენი ასეთი ერთგული მიღებისათვის. ჩვენ თავსაც უსურვებდი, ჩემ ხალხსაც უსურვებდი. არ შეერცხვინოთ ეს დიდი ნდობა, გაემართლებიოთ რაც თქვენ ამყარებთ ჩვენზე. ის წმინდა ქართველური ადათ-ჩვევები, რომელსაც ყოველგვარი ხემძღვანის გარეშე ასრულებდნენ და სრულდებოდა სვანეთის სინამდვილეში. ის წმინდათა წმინდა ტაძრები, რომელიც შენახული იყო ჩვენს პირობებში, მიუვალ მთებში, პირიქეს ეკლესიაში, დიდი მუზეუმი. აი სადაც წესები ყველაფერი გადმოეტანოთ, აქეთ თქვენგან კიდე დიდი მაგალითი, დიდი გაკვეთილი, დიდი სწავლა მიგვეღოს და გაგვეგრძელებიოს ისევ ისეთი წმინდა ცხოვრება, როგორც ეს ჩვენ მამაპაპებს შეეფერებოდათ და სხვასაც შეეძლება სჯულდა. კი მოხვდით ისეთ ხალხთან, რომელსაც არ აქვს ჩვენი რჯული, ღმერთსაც ისე ექნას, რომ ის რჯულით ჩვენ რჯულზე დაგვაყენებიოს. ამინი ყოფილიყოს, შეურცხვენელი ყოფილიყოს ჩვენი სვანი ხალხი თქვენს წინაშე. დიდი და დიდი მადლობა ყველას, ძალიან დიდი მადლობა. გოდიშვიხტი, ძალიან ბევრი ბავშვები გყავს, ხმაურითაც გაწუხებთ. უკვე 3 საათი არის, რა თქმა უნდა, დილიდან უზმოდ წამოვიყვანეთ, როგორც წმინდა ალაგში ეკლესიაში საერთოდ იცოდნენ სვანებმა ძველად წასვლა. ცოტა გადაიღალენ და ჩვენ კირილით დაიმიტაც გაწუხებთ, ხნება, მაგრამ შეგვინდობთ მამაოს. ძალიან დიდი მადლობა. აი მე მინდა ვახსენო ის ჩვენი გარდაცვლილი კურთხეული ადამიანები ღმერთმა ნათელში ამყოფოს. ღმერთმა დაამკვიდროს მათი უკვდავი სულები ზეციურ საქართველოში. იქ სადაც განისვენებენ ჩვენი დიდი წინაპრები. და იმათი ლოცვა გეწეოდეთ თქვენ და იმათი ლოცვა ეწეოდეს საქართველოს.
ძალი ღმოის სიკვდილის ავით ალყეს იყესავს ახშობ ზვავის ხმა ძაღლების ხმულს ქალების სკივილს ბალღების კვნესას თისრის სხვა თუ რა მოხდა ბაღდა ვინ გაახელა ასე სტიქია თეთრი სიკვდილი მომიდა ნაღდა დაუნდობელი ვითარ იქია ჯერე რა უნდა თოლქვეშ ნარეკალს მულახ მუჟალი დარდმა დათემთა თეთრი სიკვდილის ზარმა დარეკა ვაი რამწარე დილა გათენდა აშენებული დიდი სვეტი ცხოველი სიონი ჯვარი სხვა ტაძრები სვანეთის ტაძრები აი ასეთ გაჭირვებაში იხატებოდა და იჭედებოდა ის ხატები რომელთაც ინახავთ თქვენ სვანეთში ეს იმას ნიშნავს რამდენად სულიერად შინაგანად ძლიერი იყო ქართველი ადამიანი. ჩვენ ნუ ვიფიქრებთ იმას, რომ ჩვენ სხვანი ვართ. ჩვენ გაგვაჩნია იგივე ძალა, იგივე ენერგია. მაგრამ უნდა განოვლინდეს ეს ძალა. და ქართველი ადამიანი ჭირსა და უხილში მუდამ ავედრებდა თავის თავს საქართველოს ყოლა წმინდა ღვთისმშობელ დედას რომელიც არის მფარველი საქართველოსი საქართველოსი თქვენ იცით რომ საქართველო არის ყოლა წმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ყოლა წმინდა ღვთისმშობელმა გადააფარო თავისი კალთა გადააფაროს თავისი კალთა სვანეთს სრულიად საქართველოს ყოლა წმინდა ღვთისმშობელმა დედამ დაგლოცოთ და გაგაცნიეროთ